24 და 26 მაისს სიღნაღი მე-15-ედ უმასპინძლებს ბავშვთა თეატრალურ ფესტივალს. რეჟისორ მურად ვაშაკიძის ინფორმაციით, ტრადიციულ ღონისძიებაში, რომელიც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერიისა და კულტურისა და ხელოვნების ცენტრის ორგანიზებით ტარდება, 200-მდე ნიჭიერი მოზარდი მიიღებს მონაწილეობას. ბავშვთა თეატრალური ფესტივალი დაარსდა 15 წლის უკან. სამი დღის განმავლობაში იქნება ძალიან დატვირთული და მეოთხე დღეს 26 მაისს, როდესაც ჩვენ ვაპირებთ აგრეთვე აღნიშვნას მთელი საქართველოს მასშტაბიდან მოწვეული გვყავს მოცეკვავეებისა და მომღერლების ის ანსამბლები, ბავშვთა რაოდენობა შეაგრძნებს დაახლოებით 1380 ბავშვს მთელ საქართველოდან და იმ ღონისძიების დაწყების წინ ჩვენ გავაკეთებთ ამათ დაჯილდოებას ყველა ნომინაციაში და შემდეგ დავიწყებთ საპარადო სვლას ამათთან ერთად, ეს 1300 კაცი ქალაქის ერთი წრე გვაქვს, იმას დავარტყამთ, მოვალთ სცენასთან და დავიწყებთ ღონისძიებას და აი აქ დამთავრდება.